გამჭირვალე პროცესი თუ მიმართებით კონკრეტული ადამიანების ყოფნა ჩემს მოგარსებული უარყოფითი ინფორმაციის მიხედვით თბილისის განვითარების ლიკვიდაციის გარკვეული ეტაპი გავლილი იყო, თუმცა გახსოვთ ალბათ მე შეგახსენებთ ისეთი განგაშის ზარები და განგაშის თავის მე დაარსებული საჯარო სამართლის არა მაქვს არავითარი სპირონული შეუთავსებობა ფინმესთან, მაგრამ საქმე ეხება კანონს, საქმე ეხება საჯარო სივრცეს, საქმე ეხება თბილისის ბიუჯეტიდან გადარიცხული თანხების ხარჯვას. ამიტომ ამ საკითხთან დაკავშირებით თბილისის მერიას ჰქონდა სრული შესაძლებლობა დრო გაიცა პასუხები და ეჭვები, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობს, გაიფანტა. თუმცა იმ ფონზე, როდესაც მიმავალშია ფონდის დირექტორი თბილისის განვითარებისა, მაშინ როდესაც მაქვს აბსოლუტურად საწმინდო ინფორმაცია, რომ გატანილია ფონდიდან თანხა და დოკუმენტაცია და ყველა მისით უკვე მცდელობა მერიის, რომ ფონდის ლიკვიდაცია მომხდარიყო და გაუქმება, არსებობს სრული და ლეგიტიმური საფუძველი საიმისოდ, რომ მე მიმართო სამართალდაცვო სტრუქტურებს დაინტერესდეს ფონდის საქმიანობით მისი შექმნიდან დღემდე და დაინტერესდეს იმით, თუ რაში იხარჯებოდა ეს თანხები, ფონდში კონცენტრირებული თანხები, და თუ კი აღმოჩნდება, რომ მიითითება ამ თანხების ხარჯვასთან ან არამასუმიერად ხარჯვასთან ზოგადად უკავშირდება ბატონ მერს, მათ შორის ხადია ბუნებრივად დაისმევა მისი პასუხისმგებლობის საკითხი. ეს გუდაოა, იმიტომ რომ ეს არის შექმნილი, ეს ფონდი არის შექმნილი თბილისის მერის ბატონი უგულავას მიერ, შესაბამისად პასუხისმგებლობას როგორც თბილისის პირველი პირისა პოლიტიკური თვალსაზრისით ეკისრება რა თქმა უნდა ბატონ უგულავას, ასე რომ არავითარი პიროვნული მხოლოდ საქმე იზრდებოდა.